ქართულმა ოცნებამ გორში აქციისთვის მზადება დაიწყო. დღეს კოალიციის გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშულმა აქციის ჩასატარებლად ტერიტორიის გამოყოფის განცხადებით მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართა. კოალიცია 15 ივლისისთვის მხარდამჭერების შეკრებას მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე იგეგმავს. მიმართეთ ბატონ დავით ხმიედაშვილს მოთხოვნით, რომ დაგვითონ ტერიტორია, გამოგვიყვნენ, ეს არის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარე ტერიტორია სტალინის 16-ში და დავილოდებით პასუხს. წესით კანონით არის გათვალისწინებული 5 დღით ადრე უნდა მიმართოთ, მაგრამ ჩვენ დღეს მოგხსენება 3 რიცხვია და დაახლოებით 12 დღე არის წინ და მე გონია, რომ ალბათ გამოგვიყვნენ ადგილს და შეფერხებები არ გექნება.